Idevert ხო salami. Salami, salami, მოგესალმები, როგორ ხართ? Კარგად, შე როგორ ხარ? Მე ვარ ძალიან კარგად და ორშაბათი დღე მაძლევს ყოველთვის ძალიან მაგარ მოტივაციას ეთერში რომ შემოვდივარ, არ ვიცი. Მე რომ არ უყვარს ორშაბათი დღე, მაგრამ მე ძალიან მიყვარს რა, მართლა ძალიან მიყვარს. მიყვარს და ზუსტადაც შენს გამო და თან ამ ორშაბათს ველოდი, იმიტომ რომ ზუსტად ვიცოდი, ასე ვთქვათ, კვირეულს გახსნიდი საქართველოს დამოუკიდებლობის, ესე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ 26 მაისი გვიახლოვდება და იყოს კვირეული, რატომაც ველოდი რომ ამ თემაზე შენს განსხვავებულ მოგზაურობას შემოგთავაზებდი ისტორიაში. Რა თქმა უნდა, როგორ შეიძლება 26 მაისი ახლოვდებოდეს და მე მასზე არ ვისაუბრო, ჩვენ პირველ რესპუბლიკაზე არ ვისაუბრო და მაყურებლისთვის მაქვს, მე ვიტყოდი რომ სიურპრიზი მეც არ მქონდა დღემდე მოსმენილი, სხვათა შორის ეს არის მაყურებელო მინდა გითხრათ, ნოე ჟორდანიას კადრები, კინოქრონიკები გვინახავს, მაგრამ ნოე ჟორდანიას ხმა არ მოუსმენია მაყურებელს. ძალიან ბევრს ყოველ შემთხვევაში არ მოუსმენია და ეს არის, ხო, მეც არ მქონდა მოსმენილი დღემდე, ახლა ამიტომ ვიძახი რომ ძალიან იშვიათად თუ უნახავს ვინმეს ეს ხმა და დღეს მინდა რომ 1928 წელს ჩაწერილი 26 მაისის მილოცვა 26 მაისზე საუბრობს ნოე ჟორდანია იმ ფრაგმენტი მინდა რომ მაყურებელს მოვასმენინო და შემდეგ უკვე მე ჩვენს თემასაც წარვადგენ 26 მაისი ნოე ჟორდანიას პარიზი 1928 წელი ამ 20 წლის წინ საქართველოს მუდიანციდან 26 მაისმა ჩამოანაცა ელმა მას ჩასტი და მაგარი ხელი და უდიდეს დასასწაულად ამოაცხადა მანიცნო მასში თავისი თავი თავისი სულდაგული თავისი აწყო დამომავალი და თავის სვებედი მას გადააბა 26 მაისი გახდა მშლავე გავლილი ისტორიის დაბოლოება და ახალი ცხოვრების დაწყება საქართველმა ერმა ამ დღეს ვარყო სხვისი ბატონობა და გადასწყვიტა ხილ ბატონობა. საქართველო ეკუთვნის საქართველოს ხალხს, შეძახა მან მსოფლიოს და ამ გზაზე მამასურად შეძა. 1928-ში ჩაწერილი. როგორი ძლიერი ხმა აქვს რა, როგორი არ ვიცი, მე შეიძლება ძალიან სუბიექტურია, მაგრამ გონია რომ ძალიან ესეთი გავლენა აქვს ადამიანებზე. სიმტკიცე იგრძნობა. ხო, სიმტკიცე. Და ესე თავისუფლების ესეთი სინონიმი შემოგთავაზა ამ ხმამ, როგორც არის თვით ბატონობა და რაღაც ბევრ რამეზე გაფიქრებს ადამიანს ეს სიტყვა, თან როდესაც ნოე ჟორდანია ამბობს. მართალია, მე მინდა ახლა ჩვენი სტუმარი წარვადგინო, ჩვენთან ეს არის დავით ხვადაგიანი, დათო თუ შეიძლება მოგზადდი, დათო არის საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიის მკვლევარი და ეს ხმა მე მომასმენინა დათო და ახთოვანდი, მე ვთქვი როგორ შეიძლება რომ ეს მაყურებელს არ მოასმენინო და პირველ რიგში მადლობა რომ მოხვედი ჩვენთან და თუ შეიძლება გითხარი როგორ აღმოჩნდა ეს ხმა, როგორ გახდა ხელმისაწვდომი? ეს ხმა არის რადიო თავისუფლების მიერ ჩაწერილი 1938 წელს და შემდეგ უკვე სავარაუდოდ როგორც 80-იანი წლების ბოლოს გურამ შარაძემ ჩამოიტანა, ალბათ იმიტომ რომ შემდეგ აღმოვაჩინეთ ეს რომ ემიგრაციის მუზეუმში იყო დაცული. ამ ხმის ნაწყვეტი როგორც ფიქრობ მე იყო გამოყენებული ძალიან ადრეულ პერიოდში ალბათ 90-იანი წლების დასაწყისში რომელიმე გადაცემაში ნუ რა თქმა უნდა მაშინდელი ტექნოლოგიების განვითარების პირობებში ეს ჩაიკარგა ესევ და იყო შემდეგ უკვე YouTube-ზე იყო ნაწყვეტი აი ამ ჩანაწერიდან სადაც ეს წარდგენა რომ საუბრობს ნოე ჟორდანია რა თქმა უნდა არ იყო ანუ რაღაც პატარა ნაწყვეტი იყო და ანუ დიდი დისკუსია იყო გამართული რომ იყო თუ არა ეს ნოე ჟორდანიას ხმა ის სამწუხაროდ ახლა ვერც მისმა შვილიშვილებმა ვერ იცნეს იმიტომ რომ ისინი პატარები იყვნენ როცა ნოე დაიცვალა ხო კი ვცდილობდი რომ დაგვედგინა იყო თუ არა ეს ხმა მისი ხმა თუ სამწუხაროდ დადასტურებულად ვერავინ ვერ ამბობდა იყო თუ არა ეს ნოე ჟორდანიას ხმა ნუ შემდეგ ძებნის შემდეგ აღმოჩნდა ეს ჩანაწერები ემიგრაციის მუზეუმში რომელიც იყო ჩამოტანილი აქთან მთლიანად ანუ ჩვენთან ანუ ლაბორატორიაში გავაციფრულეთ ეს ხმა და დღეს კი რა თქმა უნდა ანუ წარდგენაც არის თავიდანვე რომ ეს ნოე ჟორდანიას ხმა არის თარიღი და დღეს უკვე ნამდვილად შეიძლება თქვა რომ ეს არის ნოე ჟორდანიას ჩანაწერი და არის არა მარტო ნოე ჟორდანიას ჩანაწერი სხვა ქართველი პოლიტიკოსების ჩანაწერებიც არის რომელიც დაცული იყო ემიგრაციის მუზეუმში და დღემდე სამწუხაროდ ბევრი ანუ არ არის გაციფრულებული და ვცდილობთ რომ თანამშრომლობით ხელმისაწვდომი გავხადოთ ეს ქართველი მადლობა მე მინდა ძალიან
მოარული ხმები არის ხოლმე ნოე ჟორდანიას და ილიას დაპირისპირებაზე. ზოგადად, ახლა მე მგონი ცოტა ხანში და გამოიცეს კიდეც ნოე ჟორდანიას და ილია ჭავჭავაძის პოლემიკა, ცალკე უნდა გამოსცეს, მე მგონი ილია უნიმ. მე ვკითხულობდი ცოტა ხნის წინ ნოე ჟორდანიას მოგონებებს და ნოე ჟორდანიას ესეთები უწერია, რომ ილია ჭავჭავაძემ თავის დროზე სთხოვა ნოე ჟორდანიას შეხვედრა, ძალიან გამიკვირდა ეს შეხვედრა რომ თხოვაო, მივიდა შეხვედრაზე. არ ვიცნობდიო ილია ჭავჭავაძეს და მაშინ ილია ჭავჭავაძე მოთხა ესეთ რაღაც რომ იმდენად პატივისცემა და იმდენად კარგი წარმოდგენა ჰქონდა, მაღალი წარმოდგენა რომ სთხოვა რომ მისი ჟურნალის მთავარი რედაქტორი გამხდარიყო. ნოე ჟორდანიას ძალიან გამიკვირდა ეს რომ შემოთავაზაო თქვა სხვათა შორის და მე ვუთხარიო რომ მოვიფიქრებო ერთ რამდენიმე დღე მომეციო რამდენიმე დღის შემდეგ ილია ჭავჭავაძესთან მივიდა და უთხრა რომ მე ივერიის რედაქტორობას ვერ შევძლებ და მაშინ ილიამ ესეთი რაღაც მითხრაო რომ კარგიო მაშინო ნუ ჩვენ ერთმანეთი არ გადავკვეთოთ ანუ ერთმანეთს თან პოლემიკაში არ შევიდეთ და მე ნოე არ ვიცი თავს იმართლებს თავის მოგონებებში რომ სანამ ივერიამ არ დაიწყო ჩემთან პოლემიკაო ჩვენ კვალში ეს კვალს ხელმძღვანელობდა შემდეგ ხელმძღვანელობდა არ დაგვიწყიაო. აი ამ პოლემიკის გამო სხვათა შორის ნოე ჟორდანიას ამბობენ კიდეც რომ არისო ილია ჭავჭავაძე რაღაც იდეური მკვლელობაც კი ახასიათებს ხოლმე და ხდება მისი დისკრედიტაცია ხდება დათო რას ფიქრობ თქვენ რა იყო ეს დაპირისპირება, აი ძალიან მოკლედ, ძალიან კონკრეტულად რო თქვა და კარგი ტერმინი გამოიყენეთ, ანუ დისკრედიტაცია, ანუ ნოე ჟორდანია თავისი არსით და პერსონა თვითონ არის დაკავშირებული საქართველოს თანამედროვე თავისუფალი და დამოუკიდებელი სახელმწიფო შექმნასთან, ხო? ანუ ნოე ჟორდანია მაშინდელი ეროვნული საბჭოს თავმჯდომარე 1918 წლის 26 მაისს გამოაცხადა დამოუკიდებლობა, ანუ ეს დღე არის, ანუ თანამედროვე სამყაროში ის დღე, როდესაც თანამედროვე სახის სახელმწიფო ჩამოყალიბდა საქართველო, რა თქმა უნდა, ეს რუსეთისთვის არის ეგზისტენციალური საფრთხე, რომ საქართველო თავისუფალი და დამოუკიდებელია და რუსული პროპაგანდა მუდმივად ცდილობდა, რომ ყოველი ამბავი თუ პერსონა, რომელიც ამ დიდ მოვლენასთან იყო დაკავშირებული, როგორმე გაეშავებინა, მისი დისკრედიტაცია მოეხდინა და დღემდე ასე არის, ხო? ანუ ეს ამბავი თვითონ ილიას და ნოეს დაპირისპირება არა გვიანდელი მარტო საბჭოთა პერიოდის მითების და ლეგენდების საკითხი არის, არამედ ეს თვითონ ანუ რუსული იმპერიის მაშინდელმა სპეცსამსახურებმა, ჟანდარმერიამ და ოხრანკამაც, აი როგორც იტყვეთ, იცე დაიხვიეს ეს პოლემიკა. თუმცა არ ვიცი ახლა სამწუხაროა ჩვენთან თითქოს, რა ვიცი, ელემენტარულ რაღაცებზე და რაღაც საბაზისო საკითხებზე გვიწევს ხოლმე რაღაც დიდი მტკიცებების გამართვა, თორე ანუ ეს პოლემიკა, რაც ილია ჭავჭავაძესა და ნოე ჟორდანიას შორის იყო 1905-6 წლებში და ანუ რა თქმა უნდა საგაზეთო დისკუსია, ძალიან ჩვეულებრივი მოვლენა იყო. ანუ ესეთი პოლემიკა ილიას ჰქონდა ნიკო ნიკოლაძესთანაც, ჰქონდა არჩილ ჯორჯაძესთანაც, ესენი არიან ფაქტობრივად ილია ჭავჭავაძესთან ერთად ანუ ქართული იდენტობის შემქმნელები ეს ადამიანები, ხო? ნოე ჟორდანია იყო ამ პერიოდისთვის ძალიან გავლენიანი პოლიტიკოსი. ანუ ეს ნოე ჟორდანია არის იმ თაობის წარმომადგენელი, ახალი თაობის წარმომადგენელი, რომლებიც უკვე ახალი იდეებით გამოდიან, ახალი შეხედულებები აქვთ და ნუ ეს რა თქმა უნდა ეს მამათადაშვილთა დაპირისპირება, რაც თავის დროზე ილიას მის წინათაობასთან ჰქონდა, ეს ანუ ეს არ არის არანაირი ტრაგიკული მოვლენა, რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან გაზვიადებული, ეს იყო ძირითადად სოციალურ საკითხებზე და ნებისმიერ საკითხზე, თუნდაც ეროვნულ საკითხზე, იგივე ავტონომიის საკითხზე და მსგავს საკითხებზე, რომელიც ანუ დისკუსია ფართოდ იშლებოდა ხოლმე, ანუ არა მარტო ნოეს და ილიას შორის, არამედ ეს იყო ფართოდ გავრცელებული და ძალიან მიღებული მსგავსი დისკუსიები. ანუ ეს პროცესი, ეს დემოკრატიული პროცესი, რაც ქართულ საზოგადოებაში იყო, ნუ ზოგჯერ შეიძლება გადამეტებულიც კი და ну, რა ვიცი, ხო, ანუ ძალიან ჩვეულებრივი ამბავი იყო, მაგრამ ну ფაქტია, რომ ეს საკითხი შემდეგ ძალიან გამუქა, ძალიან გააზვიადა და ძალიან ცუდად გამოიყენა საბჭოთა პროპაგანდა, გვიანდელმა საბჭოთა პროპაგანდამ, როდესაც უკვე საბჭოთა სისტემის რყევა დაიწყო და ისევ გამოჩნდა პერსპექტივა, რომ საქართველო აღადგენდა დამოუკიდებლობას და თუ საქართველო გაიხსენებდა, რა თქმა უნდა, და ქართველი ხალხი თავის წარსულს და იმ მნიშვნელოვან ისტორიას, რაც საბჭოთა პერიოდამდე და საბჭოთა რუსულ ოკუპაციამდე ამდე ხდებოდა, ეს რა თქმა უნდა საზოგადოებას ჩამოყალიბებაში და საზოგადოებას გაზრდაში დაეხმარებოდა და რუსული პროპაგანდა მუდმივად, ანუ აქედან მოყოლებული ცდილობს, რომ ის პერსონები თუ ის მოვლენები, რაც საქართველოს დამოუკიდებლობას და თავისუფლებას უკავშირდება, ყოფილიყო გაშავებული და დისკრედიტებული. ნოე ჟორდანიაც შეგვიძლია ვთქვა, რომ ერთ-ერთი და უფრო ყველაზე მნიშვნელოვანი პერსონა არის, რომელიც ამ იდეური მკვლელი, ხო, ესეთი რაღაც სიტყვათა ფორმულირება არსებობს და თვითონ ეს სიტყვათა შეთანხმებაც კლავს.
ისეთი ის არის. Აი მაინც იდეოლოგიურად რას იყენებდა ეს პროპაგანდა, ან თავარ საფუძვლად ამ დაპირისპირების ასე წარმოჩენის. Არაფერს, ფაქტობრივად ილიას და ნოეს დისკუსია შეგვიძლია თქვა, რომ თითზე ჩამოსათვლელ ადამიანებს აქვს წაკითხული, არავინ არ იცის რა შეეხებოდა ეს დისკუსია, ეს იყო ძალიან კვეთრი, ძალიან მოკლე და ესეთი მესიჯი პროპაგანდისტული, რომელიც არანაირ შინაარს არ შეიცავდა. არასდროს არავის არ უკითხავს რა საკითხს. ვიცით, ამბავი დაპირისპირება. ხო, ვიცით, რომ იყო რაღაც ამბები იყო. Ანუ ახლა ძალიან ბატონმაც ახსენა, რომ ილიას უნივერსიტეტმა გამოსცა ილიასთან ეს დისკუსიის ანუ ეს დისკუსიები, ანუ თვითონ ტექსტები და ძალიან კარგი კვლევა აქვს ილიას უნივერსიტეტის პროფესორ სერგო რატიანს ჩატარებული და ეს კვლევაც რა თქმა უნდა ამ გამოცემაში იქნება და ეს არის ძალიან საინტერესო გამოცემა და ანუ ძალიან ბევრი ადამიანი ასე ვთქვათ აი ამ მოვლენებს აი ფაქტურად შეგვიძლია შეხედავს და იმ დროში გადაინაცვლებს და იმ დროის ქურქს მოირგებს. ხო და თვითონაც ასწრის ალბათ რაღაც ძალიან ბევრი მიხვდება რომ ეს იყო აბსოლუტურად ძალიან ბნელი პროპაგანდა ისტული მესიჯებით გაჯერებული ამბები, რომელიც საბჭოთა პერიოდში, გვიანდელ საბჭოთა პერიოდში იყო უფრო გააქტიურებული ვიდრე წინა პერიოდში. ხო, თემსაც მინდა რომ შევეხო ნოე ჟორდანიაზე, იმიტომ რომ მხოლოდ ამ მხოლოდ არ მინდა რომ ილიასა ნოეს დაპირისპირება. თუმცა ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა და ყოველთვის საჭიროებს რომ გავიაროთ ეს. თავისთავად ნოე ჟორდანია იყო წარმოგიდგენთ თავრობის თავმჯდომარე, პირველი თავმჯდომარე, შეიძლება ითქვას თუ არ ჩავთვლით ნოე რამიშვილს, რომელიც რამდენიმე თვე იყო, ითვლება რომ ნოე ჟორდანია არის თავრობის პირველი თავმჯდომარე. როგორ გახდა საინტერესოა, ხო, იყო თუ არა ლიდერი ნოე ჟორდანია და რა გავლენები ჰქონდა მას? მაგალითად, სტალინზე აქ ნოე ჟორდანიას დაწერილი ძალიან მაგარი მოგონება, რაც მე მაქვს წაკითხული. სტალინი როგორ გახდა სტალინი, მას აქვს აღწერილი, რომ სტალინი მასზე პატარა იყო ასაკით და მასთან მივიდა კვალში. Da, რა დაარიგა და რა უნდა გაეკეთებინა ასე ვთქვათ და აღწერს რომ ეს ადამიან ამ ადამიანს გზა აუბნიაო ჩემს ჟურნალმაო სამწუხაროდ და თორე ის იქნებოდაო უდაბნოში დაყუდებული ბერიო რომელსაც ზურს კაცობრიობაო აი ესეთი აღწერილობა აქვს გაკეთებული ყველას იცნობდა ნოე ჟორდანია ყველას ლიდერი იყო საქართველოში მაგრამ აი როგორ ჩამოყალიბდა ლიდერად და როგორ მოხდა მისი აღიარება ძალიან საინტერესოა ანუ ეს იწყება ამის ადრეულ ასაკში ან გავითვალისწინოთ რომ დრო ცოტა გვაქვს და ამიტომ უნდა მოვასწროთ ხო ანუ ეს იწყება ჯერ კიდევ სასულიერო სემინარიაში სწავლის დროს ჩვენ ვიცით და ბევრმა იცის უკვე საბედნიეროდ ეს რომ ეს ისტორიის ეს ეტაპი რომ საქართველოს რადგან უნივერსიტეტი არ იყო და მეფის რუსეთი არავითარ შემთხვევაში არ უშვებდა იმას საგანმანათლებლო დაწესებულება ყოფილიყო საქართველოში ერთადერთი გამოსავალი ქართველ ახალგაზრდებს ჰქონდათ სასულიერო სემინარიაში სწავლა რომელიც დღევანდელი ყველა რევოლუციონერი სასულიერო სემინარიაში სწავლობდა ბოლოს ამბობდა ფაქტობრივად ქართველი ახალგაზრდობის ძირითადად საგანმანათლებლო კერა იქ რაღაც კლასიკურ საგნებს გადიოდნენ და ძალიან მნიშვნელოვანი განათლების მიღების საშუალებას აძლევდა ეს საგანმანათლებლო დაწესებულება მიუხედავად მისი ასე ვთქვათ ძალიან კაცრი და ჩაკეტილი სტრუქტურისა ანუ აქ იწყება პირველი მისი პოლიტიკური მოღვაწეობა, ანუ ის იწყებს ანუ ამ რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლას აქ და ეს ახალგაზრდობა, რომელიც ახალ იდეოლოგიას ეძებს, ახალ კავშირებს ეძებს, ანუ თავისუფალ სამყაროსთან და თავისუფლების იდეა მაშინ იბადება და იწყებს განვითარებას, ანუ აქედან ანუ ეს ფაქტობრივად ცარიელი ადგილი, რაც წარმოქმნა ამ ძალიან კაცრმა და უხეშმა მეფის რუსულმა იმპერიამ მე-19 საუკუნეში, ანუ მუდმივი ძიების პირობებში აქ იწყება ამ ახალგაზრდული მოძრაობა. ნოე როგორ რევოლუციური იყო, თუ იყო ციხეში თუ იჯდა და პატიმრებული თუ იყო, როგორ ბევრჯერ იყო დაპატიმრებული 1900 წლის შემდეგ და ბევრჯერ იყო გადასახლებულიც, ბევრჯერ გაიქცა ეს გადასახლებიდან და ბევრჯერ ევროპაში იყო ასე ვთქვათ ემიგრაციაში და იქ აგრძელებდა განათლების მიღებას. ანუ პირველი მისი აქტივობა იწყება ზუსტად სასულიერო სემინარიაში, შემდეგ ის ევროპაში მიდის, ანუ როცა ის წარჩინებით ამთავრებს სასულიერო სემინარიას, ეს 6 წელი იყო სასწავლო კურსი.
კურსი სასულიერო სემინარი, შემდეგ ის მიდის ვარშავაში უნივერსიტეტში და იქ ეცნობა უკვე თან მაშინდელ ევროპას, მაშინდელ სოციალურ საკითხებს და როგორ ასევე ეროვნულ საკითხებს და ის ძალიან იმაღლებს იქ თავის განათლების დონეს და კვალიფიკაციას იმ საკითხებში, რასაც შემდეგ მთელი ცხოვრება აკეთებდა, თუმცა მას მერე დაბრუნება მოუწია საქართველოში ნაადრევად ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო და ამის გარდა მან და მისმა თანამებრძოლებმა იქ შექმნეს საქართველოს თავისუფლების ლიგა, ანუ პირველი საკითხი, როდესაც საქართველოს, რაც საქართველოს გათავისუფლებას და ეროვნულ თავისუფლებას ეხებოდა, ზუსტად ნოე ჟორდანიას ინიციატივით შეიქმნა ვარშავის უნივერსიტეტში, რის გამოც პირველი დევნა დაიწყო მისი მეფის რუსეთის ჟანდარმერიამ, რომელიც ძალიან კეთრად რეაგირებდა ხოლმე ეს ეროვნულ საკითხებზე და შემდეგ იწყება, ანუ მისი განვითარება, ანუ ეს ხო არ ვიცი, ეს იყო იშვიათი პერსონა, რომელსაც შეუძლია დიდი გავლენის მოპოვება საზოგადოებაზე, ის მიდის შემდეგ უკვე ევროპაში მიდის სასწავლებლად, მას ცნობილი ქართველი მეცენატები ეხმარებოდნენ და აფინანსებდნენ, რომ მას ესწავლა, ანუ ევროპაში წასულიყო, იქაური გამოცდილება მიეღო და ის ევროპაში მიდის და ის როდესაც ბრუნდება, ანუ ამბობს, რომ ანუ მაშინ გავრცელებული იყო და მაშინ იყიდეს ფეხზე სოციალური მოძრაობები, ეს მემარცხენე მოძრაობები, რომელიც მთელ ევროპაში გავრცელებული იყო და ნოე ჟორდანია ჩამოდის საქართველოში და ის ამბობს, რომ ქართველი ხალხის გზა არის ევროპული გზა, ანუ ქართველი ხალხი უნდა წავიდეს ევროპისკენ, ჩვენ ვჭირდება ევროპული სოციალიზმი და არა რუსული ჩამორჩენილი ნაროდნიკული და აღმოსავლური გზა, ანუ ის, რაც მნიშვნელოვანია, ახერხებს საქართველოს დაცვას ბოლშევიკური გავლენისგან, მაშინ როდესაც სოციალ-დემოკრატიული ის გაყოფა იწყება და ეს პროცესები ვითარდება, ჩვენ ვიცით ისტორიის კვლევარებმა და ისტორიკოსებმა, რომ ანუ თუ რუსეთში სოციალ-დემოკრატიული პარტიაში ნამდვილად ანუ ბოლშევიკები იყვნენ უმრავლესობა და მენშევიკები უმცირესობა, საქართველოში ნოე ჟორდანიას მუშაობის და გავლენის გამო აბსოლუტურად პირიქით იყო ეს სურათი, ანუ მენშევიკები ეგრეთ წოდებული იყვნენ აბსოლუტური უმრავლესობა და ბოლშევიკები იქცნენ მარგინალურ უმრავლესობა ჯერ კიდევ დასაწყისში ამ პროცესების. ამ თემას შევეხები, სანამ ანუ რო თქვათ, როგორ იყო ხო, რომ საქართველოში ევროპული მიმართულება, ევროპული გეზი იყო სოციალ-დემოკრატებში. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რაც შეძლო ნოე ჟორდანიამ, რაც გააკეთა. მე კი ფიქრი იქით მიმდიოდა, რომ დღესაც რაღაც მსგავს გასაყარზე ვიმყოფებით და აი ამ თხრობას გავაგრძელებთ ისე საინტერესოდ რეკლამის შემდეგ დაგველოდეთ. დაუბრუნდით ეთერში და საუბრობთ ნოე ჟორდანიაზე, საქართველოს მთავრობის პირველ მეთაურზე და ჩვენ გვყავს ძალიან საინტერესო სტუმარი, დავით ხვადაგიანი, საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიის მკვლევარი და სად რაც დამრჩა ახლა ამ ჩვენი საუბრიდან, ეგ იყო ხო, როგორი ძლიერი პოლიტიკური ფიგურა იყო და როგორი მრავალმხრივ განათლებული ადამიანი იყო და როგორ მრავალმხრივ ძლიერი იყო ეს ჩვენი სოციალ-დემოკრატიული ჯგუფი, მაშინ შეიძლება ასე ითქვას, არა, რომლებმაც განსაზღვრეს ჩვენი ქვეყნის მაშინ რაღაც გარკვეული ეტაპით 3 წლით, მაგრამ ძალიან დიდი მეხსიერება, ისტორიული მეხსიერება დაგვიტოვა ჩვენ. რომლის წაშლასაც ცდილობდა საბჭოთა პროპაგანდა, ამაზე საუბრობდით და დღესაც ხო? რა თქმა უნდა, ხო, ანუ საბჭოთა პროპაგანდის ცდილობა კიდევ არის, ანუ დღემდე არის და დღემდე გრძელდება ეს წელობები და გარკვეულ შემთხვევაში რა თქმა უნდა სამწუხაროდ აღწევს კიდეც მიზანს, თუმცა ახლა რაზეც საუბრობთ, ანუ ეს იყო თაობა, რომელიც იყო ძალიან განათლებული, ძალიან კომპეტენტური და ნამდვილი პოლიტიკური ელიტა იყო, ეს ნოე ჟორდანიას თვითონ ევროპის ბევრ უნივერსიტეტში ჰქონდა ლექციები მოსმენილი და ძალიან ფართო განათლების ადამიანი იყო, თუმცა ერთ-ერთი მთავარი საკითხი მაინც რასაც მინდა შევეხო, ანუ არის ეს არის ნოე და დამოუკიდებლობა, ანუ ერთ-ერთი მთავარი მითი ამასთან არის და კავშირებული თითქოს მას დამოუკიდებლობა არ უნდა და თუმცა თუ ჩვენ შევხედავთ, ანუ მე-19 საუკუნის დასაწყის ჯერ კიდევ ეს არის დიდი იმპერიების ეპოქა, როდესაც პატარა ერების დამოუკიდებლობა საერთოდ არ არის მნიშვნელოვანი საერთაშორისო პოლიტიკაში, საერთაშორისო დიპლომატიაში საკითხიც კი არ არის დასმული ამის შესახებ, ასევე ავტონომიის საკითხიც, როდესაც რუსეთის იმპერიაში ცხოვრობდნენ ადამიანები, რა თქმა უნდა ჟორდანია ამბობდა ამ საკითხთან დაკავშირებით, ჯერ უნდა დაემხოს რუსეთის ბოროტი
imperia da şemde grad comandă, dar ce unde vibrizolot rusetiz da marți chebistu iz imperiis, da şemde ganu gavarcuiot este săcet chebi eronuli săcet chebi anu misi cine s-ar metrole ban autonomie săcet şe tu raparglev şe unde copil gătunda zan politicuri autonomie an tamu care vel săcet, sau şemde cu cât zalian problemul radicină, ta eurodesat anu samcret caucasi etnicurat cel musacle obașii, atasrașud metlene, da iți cu zalian zime conflicte bida, ho anu rodesat anu pirueli soplio mișe de gheb, mă rog, la tlianat ce s-a lăcat, sobre obiți ca interior, mi-u hedă, va dimisă, dar o mebis, tanam de proces, ero, irul în soplio, ma pirul ma este, ma tlier ma om, mă rog, mi-u ca sobre obiți istoria, s-a mai adărat, s-a robot skidman. Da, robot care am tăiat de somi, man aramart o gândat gura, tu cât europeană infrastructura mea urne o bău milioane de adamii ani. În sotul am om sta să arată domne psa cu sese tim, tânăm de mulțene bise axal șase zile lovem scris ca sobre istorie și dreșat am gardat de chet abuzevar ta imediat roe scătile bitu pro argi dam nici nelovani etapi. Zustă dai mașin xte baz. Nu Jordania si de bit dreșat zile an actualuri abenturim. Tavar să pot chestandă cășire, bai măstandă cășire, trogov na cadă. Pirul în soplio mi-a dat sasrul map, pirul în gahsna este istoriul fangelor, rodesat, atara erebs, mieca, ce s-a dezvoltat, damuk, ideologista, tausu paliar, se bobista, zusta, dacheda, nitskeba, sakartul, stanamedrove, sahelci, poșteam, valiba, romel, sașit, noi, jordanie, scunda, gada, scuat, iroli, teli, politicuri, clasi, romel, mașina, ar se bobda, sakartul, loșid, romel, sașit, elaze, didica, ulena, conda, eu, noi, jordanie, spartia, tu, noi, jordanie, damuk, ideologista, arundoda, izarzga, moțhad, deboda, arăta, șem, și a care este saubari, aguiane, da, mă uit de bilo, vezi, gama, scade, vezi, tu m-ai arătat, stai, stai, nici nu e lovan, mi-i zeze, bioks, mi-i stelova, e coro, amir, mașini de drogă, mașini de zahna, amir, caucasi, adres, termin, mi-i arăt, dar sunt hret, caucasi, amir, caucasi, cu ec nevisa, nu, sakartul, azerbaidjan, sunt hret, iscaușiri, nu, ședgak, ideți, Amir-Caucasis, Federațiul Democratic al Republicii Sahida, tu ești caușile și n-ar ciunde boda, anu geopoliticul, tu alți azi, după cum imzi duele, i kneboda, europistul ăsta, upro didi garantie, bi șezi liba moe poe, bina, sakartul ăsta, sami ue sahelci, fost gadacin, stum, sa sam suharot, sunt hedez de Azerbaidjan, sunt conflicte, sunt camurat, trem de amu, ura, ui, arista, sa ube durota, sami ue sahelci, fost tu, sunt alian tragicul, ședege, psicu, scholme, mașine, ceai, șala, ue, mohehta, Amir-Caucasis, Democratic al Federației al Republicii și n-ar ciunde boda, și cu sacartul am uki de blog, am uki de am uki de blog, am uki de blog, sacartul e ozalian, sani mușoc, e cana Europei, sunt aștabitat, isi cu muțina, Europei, scanuitare, Europei, politicuri, clasistul, politicul procese, scanuitare, cu sacartul și piruelad, muhdaro, calta, uplebe, ozalian, nișnelovan, parlament, aricale, beuri Europei, cu cana și mașina, nu s-ar ce nu mi supleva, chiar când a dat, sacartul și Arceunepsi monații le-au dat, rogoți candidati, chidmeti cali, acena, hoti gahta, umarles sa canon de organul, sunt damput din belic, rebis deputat, este o zelenă, nu-și ne lua în ulei, adrem de europele, istoricosebista, este ticnobil istoricosebit, magalitat, rogoți, Steven Jones, este un elțar, scola zic argi, culevari, sacartelos, uahles istoris, este Damian Ebi, ariare ben, da, ambumero, sacartelo, iho, sanimușo, da, este goara, macianciala, europei, sarame, zic, ერთ-ერთი მთავარი და მოწინავე სახელმწიფო და ეს იყო ნოე ჟორდანიასთან და იმ პოლიტიკურ კლასთანაც დაკავშირებული, ეს იყო იმ პოლიტიკოსებთან დაკავშირებული, ასევე რომლებიც არ იყვნენ ხელისუფლებაში, თუმცა ძალიან კარგი ურთიერთობა ჰქონდა მაშინდელ ხელისუფლებას და ოპოზიციას, ანუ საგარეო პოლიტიკაში მნიშვნელოვნად მონაწილეობდა მაშინდელ ოპოზიციას. ძალიან მნიშვნელოვანი იყო, სამწუხაროდ დრო არ აგვაქვს მეორე, თუმცა ბევრი უნდა ვისაუბროთ ამ საკითხზე ყოველთვის. უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხადო, მე მგონი მართლა ძალიან საინტერესო საუბარი ჰქონდა. ერთი წამი წარმოვიდგინე, რომ ეს გზა რო გაგრძელებული იყო ამ დრომდე, როგორები ვიქნებოდით? ჩვენ ვიქნებოდით ევროპის იმ მარგალიტ ქვეყნებში, რომლებსაც ახლა ჩვენ ვიზე, რომელ ქვეყნებს ახლა ჩვენ ვფიქრობთ. ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ახლა მაინც არ დავკარგოთ ეს შანსი ჩვენმა ქვეყანამ, ამიტომ უნდა ვიყოთ ძალიან ფხიზლად და უნდა ჩვენი მომავალი თაობა იყოს იქ, სადაც ჩვენ გვინდა, რომ რა თქმა უნდა, ჩვენც უნდა ვიყოთ იქ, ჩვენც უნდა მოვესწროთ ამას. დათო ძალიან ძალიან დიდი მადლობა და მაყურებელს მინდა რომ მივულოცოთ დამდეგი 26 მაისი საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. თავისუფლება არის თავისუფლება.